ჩამოვედით აი ამ ზაფხულისთვის და ცენტრალური ფუნქცია იყო ამ ჩამოსვლის რომ ჩვენი შვილი მოგონათლა. ძალიან მიხარია დღევანდელ დღეისთვის, იმიტომ რომ ჩემი შვილი სანდრო მოვნათლეთ აქ სიონში, თბილისში და დამნიშნულია ეს ჩემთვის, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ჩემ შვილს ექნება აი ქართული ფესვები. Da ეცოდინება რომ არის ქრისტიანი და აქ თბილისში მომმართლეთ. თვითონ ნათლიები არიან ჩემი უახლოესები და აი თითქმის ოჯახის წევრები. ერთი სხვა თვის არის ოჯახის წევრი, ჩემი დეიდაშვილი, თაკო და მეორე თეონა, ცირამოა, რომელიც ვისთანაც ერთად ვითანამშრომლე. Da ეს ხალხი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არიან და მიხარია რომ ჩემი შვილის ნათლები არიან. მე დიდი ხანია მინდოდა დედა ყოფილიყავი და ეს სურვილი ამ მისრულდა შარშან წინ და ძალიან დამაყობ ჩემი შვილით და მიხარია რომ დღეს დღევანდელი დღე მოხდა.